საზოგადოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე, გვინდა ჩვენს თანამოქალაქეებს მივაწოდოთ ის ინფორმაცია ქალაქ ქუთაისის მერიაში წინა წელს 2016 წელს გაცემული პრემია და გრამატების თაობაზე, რომელიც ამ ბოლო პერიოდში აქტუალური გახადა გარკვეულმა ნაწილმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა და გარკვეულმა პოლიტიკურმა ჯგუფებმა. ოფიციალური გავმარტავთ, რომ ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიაში კიდევ ერთხელ და არა რამოდენიმეჯერ ითქვა და განმარტებული იქნა, რომ ქალაქ ქუთაისის მერად შოთა მურღულიას არჩევის შემდგომ საყოველთაო პრემირების მესმანგელი სისტემა აღმოიფხვრა. პრემია გაიცემა დამსახურების და მიხედვით, დანამატიც გაიცემა დამსახურების და მიხედვით, არ გაიცემა სადღესასწაულო დღეებში და არ გაიცემა ხშირ შემთხვევაში 100%-ის ოდენობით. გაიცემა თანამშრომლებზე, რომლებმაც დამსახურების და მიხედვით საქმიანობას ეწევიან და გაიცემა დანამატი იმ თანამშრომლებზე, რომლებიც ზეგანაკვეთურ საქმიანობას ეწევიან. შესაბამისად, ყველა ის ციფრების ასე გამოტანა, რომელიც გარკვეულმა პოლიტიკურმა ჯგუფებმა გააკეთეს კომენტარი და ის რიცხვები და ციფრები, რომელიც იყო ნაჩვენები, არის აბსოლუტურად ტყუილი და არ შეეფერება სიმართლეს.